უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის არაპროვოცირებული და სრულმასშტაბიანი ომი დემოკრატიის სამიტის მთავარ განსახილველ საკითხებს შორის იყო. პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა სამიტში მონაწილე სახელმწიფო ლიდერების ნაწილს სიტყვით მიმართა და ხაზი გაუსვა უკრაინის მხარდაჭერაში მსოფლიო დემოკრატიების ერთობის მნიშვნელობას. როდესაც დემოკრატიები ერთად დგას, ჩვენ ვაძლიერებთ ერთმანეთს და ერთმანეთის ძალისხმევას უფრო დიდი ეფექტის მისაღწევად. უპრეცედენტო ერთობა ვიხილეთ დემოკრატიული ქვეყნებისგან, რომლებიც უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის სასტიკ, აგრესიულ ომს გმობენ. მამაც უკრაინელ ხალხს საკუთარი დემოკრატიის დაცვაში სოლიდარობას უცხადებენ. შეერთებული შტატები ეფუძნება ჩვენს მუდმივ ვალდებულებას და ერთგულებას დემოკრატია გლობალურად გააძლიეროს. დემოკრატიას გამარჯვება ახლა სჭირდება, თქვა უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ, რომელიც სამიტში დისტანციურად კიევიდან მონაწილეობდა. დემოკრატიამ უნდა ისწავლოს ბოროტების წინააღმდეგ უკომპრომისო იყოს. ჩვენ უნდა გავთავისუფლდეთ ილუზიისგან, რომ ბოროტებასთან დათმობამ შესაძლოა თავისუფლებას რაიმე შესძინოს. დემოკრატიის მტრები უნდა დამარცხნენ. დემოკრატიას ახლა სჭირდება გამარჯვება, წელს და არა სხვა დროს ან დროთა განმავლობაში, არამედ ახლა. რა არის საჭირო უკრაინაში ხანგრძლივი და სამართლიანი მშვიდობის მისაღწევად? სამიტის პირველ დღეს ამ საკითხზე საგარეო საქმეთა მინისტერიალზე იმსჯელეს. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ამბობს, რომ ვაშინგტონი მხარს უჭერს კიევის მიერ წარმოდგენილ მშვიდობის ფორმულას. იმისთვის, რომ მშვიდობა იყოს სამართლიანი, დაცული უნდა იყოს გაეროს წესდების გული, სუვერენიტეტი, ტერიტორიული მთლიანობა, დამოუკიდებლობა. იმისთვის, რომ მშვიდობა იყოს ხანგრძლივი, უზრუნველყოფილი უნდა იყოს, რომ რუსეთმა ვერ შეძლოს უბრალოდ დაისვენოს. შემდეგ კი იმისთვის, ხელსაყრელ დროს ომი გააგრძელოს. უკრაინამ პრეზიდენტ ზელენსკის ხელმძღვანელობით წამოაყენა წინადადება, რომელიც ამგვარ მშვიდობას უზრუნველყოფს. უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრი დმიტრო კულება აცხადებს, რომ უკრაინელი ხალხის ნება ნათელია. უკრაინელი ხალხი მშვიდობას დათანხმდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ის უზრუნველყოფს რუსეთის აგრესიის სრულად შეწყვეტას, რუსული ჯარების სრულ გაყვანას უკრაინის ტერიტორიებიდან და აღადგენს მთლიანობას საერთაშორისო დაღიარებულ საზღვრებში. რუსეთმა უნდა დატოვოს უკრაინის ტერიტორიის ყოველი მეტრი და არ უნდა იყოს არასწორი ინტერპრეტაცია იმისა, თუ რას ნიშნავს ჯარების გაყვანა. სამიტზე სიტყვით გამოსვლისას უკრაინის შესახებ ასევე ისაუბრა საქართველოს პრეზიდენტმა. სალომე ზურაბიშვილმა თქვა, რომ უკრაინის წინააღმდეგ ომი დემოკრატიის წინააღმდეგ ომია. უკრაინის წინააღმდეგ ომი ნამდვილად არის ომი დემოკრატიის, თავისუფლებისა და ადამიანის ღირსების წინააღმდეგ. ეს არის კიდევ ერთი შეხსენება უძველესი და ხანგრძლივი იმპერიალისტური ამბიციების მქონე შეუზღუდავი ავტორიტარული რეჟიმების შედეგების შესახებ. შეხსენება იმისა, რომ დემოკრატიები შიგნიდან უნდა იყვნენ ძლიერები, მხარდაჭერილნი ერთიანი სამოქალაქო საზოგადოების მიერ და გაერთიანებულნი საერთაშორისო ასპარეზზე, საერთაშორისო სამართლის დამკვიდრებული პრინციპების დასაცავად. შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯო ბაიდენი ამბობს, რომ ბოლო წლების განმავლობაში დემოკრატია უკუსლას განიცდის, თუმცა ის ამბობს, რომ დემოკრატიული სამყარო ახლა სწორ გზაზე დგას. მსოფლიო ავტოკრატები სუსტებიან და არ ძლიერდებიან. რაც ჩვენს მსოფლიოს ჭირდება, ისა რომ დემოკრატია იყოს უფრო ძლიერი და ჩვენთვის და ჩვენი მომავალი თაობებისთვის თავისუფლების ჩირაღდანი ანთებული შევინარჩუნოთ. დემოკრატიის სამიტი პრეზიდენტ ბაიდენის ინიციატივით დაფუძნდა და პირველად 2021 წლის მიწურულს გაიმართა. ჯო ბაიდენი ამბობს, რომ მნიშვნელოვანია ამერიკის მოკავშირეები, მსგავსად მოაზროვნე ქვეყნები, გაერთიანდნენ და მსოფლიოს აჩვენონ, რომ დემოკრატიული ერთობა ძლიერია. Democracy delivers liberty, equality, opportunity and justice as long as we keep working for it. Democracy delivers.